გამარჯობათ ბატონებო. გაუმარჯოს. საქართველოს საფეხბურთო. Მსახურები საქართველოს. ასეული მოიწყო. ეს კურსი მოიცავდა ერთვიან სწავლებას. ამ სწავლებაში შედიოდა საცეცხლე მომზადება და ასევე სამხედრო წესდებები. ამ კურსზე მიიღო მონაწილეობა როგორც ძველმა პირადმა შემადგენლობამ, ისე ახალმა პირადმა შემადგენლობამ, რომელიც აღამაღლებს პროფესიონალიზმს სამხედრო პოლიციისას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სამხედრო პოლიციისთვის. სწავლების კურსი იყო ძალიან მაღალ დონეზე. სროლები გავიარეთ ფიზიკური მომზადება, სამედიცინო მომზადება და ამასთან ერთად ყველაფერი წარმატებით დამთავრდა.